ჯონდი ბაღათურია ქართული დასი 2 ოქტომბრიდან თემატური აქციების ციკლს დაიცავი საკუთარი ხმა იწყებს. როგორც დღევანდელ ბრიფინგზე ბაღათურიამ განაცხადა, არჩევნების მეორე დღიდან, კერძოდ 2 ოქტომბრის 15 საათიდან თბილისსა და ქუთაისში პარლამენტის წინ და ასევე პრეზიდენტის რეზიდენციასთან ქართული დასი 23 დღიან თემატური აქციების ციკლს იწყებს. აღნიშნულთან დაკავშირებით ჯონდი ბაღათურია ხვალ ქუთაისსა და თბილისის მერიაში განცხადებას შეიტანს. ქართული დასის ლიდერის მტკიცებით აქციები ხელშეუწყობს არჩევნების ობიექტური შედეგების გამოქვეყნებას, ხოლო იმ შემთხვევაში თუ არჩევნები არ გაყალბდება, ბაღათურია ამბობს, რომ 2 ოქტომბერს არჩევნების შედეგების და გამარჯვების აღსანიშნავად შეიკრიბებიან. ბაგრატის ტაძარს მივიდიო. 2 ოქტომბრიდან ქართული დასი იწყებს თემატური აქციების ციკლს სახელწოდებით დაიცავი საკუთარი ხმა. ამიტომ ხვარ ქართული დასის წარმომადგენლები თბილისის მერიაში და ასევე ქუთაისის მერიაში შეიტანენ ერთობლივად განაცხადს. ჩვენ ვიწყებთ 23 დღიან თემატური აქციების ციკლს სახელწოდებით დაიცავი საკუთარი ხმა. ეს აქციები ემსახურება არჩევნების რეალური შედეგების გამოქვეყნებას, კონსტიტუციური წყობის დაცვას, სტაბილურობის შენარჩუნებას.